შინაგან საქმეთა სამინისტროს დღეს რუსთაველის გამზირზე სრული მობილიზება აქვს გამოცხადებული. დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე გომელაურმა უკვე გამოიყვანა კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები და ასევე საპატრულო პოლიციის თანამშრომლები, რომლებიც საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე სრულად არიან განლაგებულები. აქვე არიან პოლიციის მაღალჩინოსნები, მაგალითად ახლად დანიშნულმა ლაშა გოგნიაშვილმა დღევანდელ ღონისძიებაზე მეთვალყურეობისთვის გამოუშვა მისი მოადგილე რონი მესხი. ეს არის პოლიციის ის მაღალჩინოსანი, რომელიც რამდენიმე კვირის წინ საზოგადოებამ კარგად გაიცნო. რონი მესხი არის პოლიციის ის მაღალჩინოსანი, რომელმაც გასცა თამარ კურატიშვილის დაკავების ბრძანება. თამარ კურატიშვილი არის ის ახალგაზრდა გოგონა, რომელიც იდგა ტროტუარზე და ხელში ეჭირა ბანერი, სადაც ეწერა, რომ ანწუხელიძე არის უკვდავი. სწორედ ამ ვითარებაში დააკავეს თამარ კურატიშვილი. დღეს კი პოლიციის მაღალჩინოსანი ცდილობდა საზოგადოება დაემორწმუნებინა, რომ ახალგაზრდა გოგო არ დაემორჩილა პოლიციელების კანონიერ მოთხოვნას და სწორედ ამის გამო მოხდა მისი დაკავება. საინტერესოა დღეს რა გეგმა აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროს. პოლიციის მაღალჩინოსნები ამბობენ, რომ ადგილზე გამოიყვანეს პოლიციელების ის რაოდენობა, რაც ღონისძიებისთვის არის საჭირო, თუმცა პოლიციის მაღალჩინოსნები არ გამორიცხავენ, რომ ძალების დამატება გახდეს საჭირო, მოხდეს მობილიზება. პოლიციის მაღალჩინოსნები ამბობენ, რომ აქციის მონაწილეებს მისცემენ იმის შესაძლებლობას, რომ იყვნენ საკანონმდებლო ორგანოსთან მთელი ღამის განმავლობაში, ასევე უნდა ვივარაუდოთ, რომ მისცემენ იმის შესაძლებლობასაც, რომ მსვლელობით გადაინაცვლონ გმირთა მემორიალთან, იქ სადაც ფიცი უნდა დადონ. საინტერესოა ამ შემთხვევაში როგორ განვითარდება მოვლენები, რადგან ჩვენ ბოლო თვეების განმავლობაში გვახსოვს უკანონო ჯარიმები და რეპრესიები, რომელიც პოლიციამ გამოიყენა სამოქალაქო აქტივისტების წინააღმდეგ, თუმცა აქ მყოფი პოლიციის მაღალჩინოსნები ამბობენ, რომ დღეს მისცემენ სამოქალაქო აქტივისტებს იმის შესაძლებლობას, რომ რაც გეგმაში აქვთ ამ ადამიანებს სისრულეში მოიყვანონ. დააკავეთ. რაში თქვენი ხელმძღვანელიც აქ არის? არა, ჩემი ხელმძღვანელი არ არის. ხოლო თქვენ ხელმძღვანელობთ ამ ღონისძიებას? პოლიციის დეპარტამენტიდანაც მოიყვანეს თანამშრომლები ბატონო რონი? კი, შესაბამისად. რა რაოდენობის? ზუსტად არ ვიცი, მაგრამ არის საკმაო რაოდენობის. შესაბამისად პროპორციულად რამდენიც იქნება დიახ. საპატრულო პოლიციის თანამშრომლები და კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები იქნებით თუ გაქვთ ინფორმაცია, რომ განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტი? ანუ დღეს ხარებას ბიჭები არ გამოვლენ გარეთ, ხო? ზვიად ხარაზიშვილი. ზვიად ხარაზიშვილს ვიცი. კი, და მისი ბიჭები გამოვლენ გარეთ? აი სხვადასხვა ღონისძიება აქვთ ამ ადამიანებს აგეგმილი, მათ შორის მსვლელობით უნდა ჩავიდნენ. მისცემთ ყველაფრის უფლებას, მათ შორის ღამე დარჩენის, ხო? კი, თავისთავად. კანონს არ გასწრებიან პირად. არც მაშინ ცდებოდნენ კანონს, როდესაც ბანერებით მოძრაობდნენ აქ ადამიანები. თქვენ ფიგურირებთ ერთ ვიდეოში თამარ კურატიშვილის დაკავების ღონისძიებაში და შეურაცხყოფა როცა მიაყენა პოლიცია. რა სახის შეურაცხყოფა მოგაყენათ? მაგალითად შეგიძლიათ გაიხსენოთ? არ მაქვს. დღესაც ხო არ გაქვთ რამე დავალება, რომ ბანერების გამო დააკავოთ ადამიანებს? აბა რატომ დააკავეთ? იმიტომ რომ გაარღვია საზოგადოების წესი. არ ვიცი, რამდენი ადამიანი ვარ ჯერჯერობით წარმოდგენილი. სხვადასხვა დანაყოფებია გამოსული. ვიცავთ? კრიმინალურია ბატონო ლაშა? არ ვიცი. მისცემთ ამ ადამიანებს შესაძლებლობას, რომ მთელი ღამის განმავლობაში აქ იყვნენ და მათ შორის მარში კონდეთ უკვე გმირთა მოედნისკენ. რა თქმა უნდა. აპირებთ, რომ დამატებითი ძალები გამოიყვანოთ ბატონ ზურა? ჩვენ ესე იგი ყოველთვის მოქმედებთ პროპორციულად. თუ იმისათვის, რომ გზის გადაკეტისათვის, მოძრაობის ესე იგი რეგულირებისათვის დამატებით დაგვჭირდა თქვა სხვა ეკიპაჟები, ჩვენ სხვა რაიონებიდან დღეს ჩვენ გვყავს საკმარისი რაოდენობით ქალაქში რაოდენობა პოლიციელების, რომ გამოვიყენოთ და შესაბამისად უსაფრთხოებას დავიცვათ. პოლიციის მაღალჩინოსნების სრული მობილიზება არის ახლა დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე. აქ სულ რამდენიმე წამის წინ მოვიდა პოლიციის ხელმძღვანელის ვაჟა სირაძის მოადგილე სერგი ბზიშვილი. ის შეუერთდა პოლიციის მაღალჩინოსნებს. როგორც ჩანს, დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ სრული მობილიზება გამოაცხადა იმისთვის, რომ დღევანდელ საპროტესტო აქციას თვალი ადევნონ პოლიციის მაღალჩინოსნებმა. საინტერესოა რა გეგმა აქვს დღეს ძალოვან უწყებას და მისცემენ თუ არა აქ შეკრებილ ადამიანებს იმის შესაძლებლობას, რომ მარშით მსვლელობით გადაინაცვლონ გმირთა მემორიალთან და ამის შემდეგ უკვე დაბრუნდნენ ქაშვებთან ისე, რომ ამ ადამიანებს პრობლემები არ შეექმნათ.